წარმოგიდგენია, ბასტე ბობოს ქალაქში ერთი მიქმა მოთქმა ატეხილი. სიზმრების ქვეყნიდან ნამდვილი სიზმრების რეჟისორი მოგდანდა. ნახე რა წერია. ეს გოგოს თურმე სტუმრა სახლში ყავდა. გოგი ჩაქვია, იცი რა კარგი ტიპია. იცნობ? მან მოიგონა სიზმრები. კამერა, კამერა ნახე, სონიკი ქვია. კამერის ამბავი არ გამიგია. ამბობენ სინამდვილე სიღარიბე და სიზმრად გვაჩვენებსო. ვინც მოეწონება იქვე აჩვენებს. მე გადაიღებს და ფილმად აჩვენებსო. მიქმა მოთქმა სწორი აღმოჩნდა. სიზმრების რეჟისორი კოგიჩა ჩვენს ეკრანზე გამოჩნდა. რიგითა სონიკ, სწორდი. სწორდი. რიგითა სონიკ, სმენა. სმენა. რიგითა სონიკ, რა ნახე განთარიების სახლში? აუ, სამშობლო, სამშობლო, როშა, წარმოიდეთ, ბაშა. სიჩუმე. არი სიჩუმე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე დესანტი გადავსხი განთარიების ოჯახში. და მოვიპოვე უტყვარი ინფორმაცია ფოტო მასალით. იგი რა, ლაშეკა მამავებავა. სტორდი რიგითა სონიკ. არის სტორდი. მოკრედ, ახლა თქვენ ნახავთ ჩვენს მიერ მოპოვებულ მასალას. გავშიფირი რიგითა სონიკ. არის გავშიფირი რიგითა სონიკ ტაში. გამარჯობათ, მოგზანდით. მოდი სონიკ, მოდი. უი, ჩემი დადეთ გამოდა გაგაცნო. ეს ჩემი ძმარი კიო, ეს ჩემი დარი. გამარჯობათ. სხვათა შორის თქვენი გადაცემები ინტერნეტში ნახეთ, ძალიან მოგვეწონა და გამოხარდა და ჩვენთანაც გავყვეთით. სონიკ, მოდი, სურათ განახე, რომ დაგპირდი. ალბათ მელიტო კანთარია სურათი უნდა გიჩვენოს. გამარჯობათ. Sonic regisor smiwe samnebi Gogichas. Obzandit. Ais ari sabjota kavshiris gmiri. Meliton Kantaria. Es pari babua chemi, eseni tsmebi arian, es megakhlavart. Mashin chamumakitkhes. Garshim saporobli sabjota garshi. Es babuas medelebia da ordenebia. Melitonis konda erti ordeni, okros. Să dați cine dacă mă știu, am venit dacă mă vărțim acolo de jubilă și ești medlec. Dmiri, iho, Germania ro da la marschet. Troșa babua ce mă apriala. Când îți trova, tidic miroba ceai din ea, s-a vrut să ajungă să te miroba ceai din ea, smagam, s-o dați nelie, dar tulia. Rom gai se deba, ikneb sandroț gmiri gamovites. Gogicha, sunt chiar raime gmiroba momi picros izmarchi da. Me am gmirobas martsla gavaketeb. Khedavt rartuli davaleba miwighe? Aba, aba. Magram sizmrebis rejisori Gogicha ar ushindeba sizneleps. Me shevisavle tema. Gmiroba da davamzade akhali sizmari. Sonic, mzadghar? Jadi, smana, jemani, jayalis, Sonici, tashi. Sandro, sizmarshi. ბატონ მელიტონ კანთარიას რაიხსტაგის კედელთან შეხვდა. გამარჯობა ბაბუ. მე შენი შვილიშვილი ვიქნები მომავალში. ჩემი შვილიშვილი? გმირი უნდა გამოვიდეს. უკვე მოფიქრებული გაქვს რა გმირობა შეიძლება? ჯერ არა. შეგძლია მასწავლო როგორ ჩავიდინო გმირობა? გმირობა ბაბუ ჩვენ სისხლში და გვარში გვაქვს. მიიხედ, მოიხედე. ნახე რა სჭირდება ყველაზე მეტად ხალხს. მერე? მერე არ შეგეზაროს. გააკეთე სიკეთე და კარგად დაიმახსოვრე ჩემი სიტყვები. ომი არ არის გმირობა. გმირობა არის შენება. სანდრო, მე სიტყვები კარგად დაიხსოვრე. მიიხედ, მოიხედა და თავის საკუთარ ეზოში აღმოჩნდა. ეჭაჭაგიდან? დაგავიწყდა, ეს ხომ სიზმარია. ოჰო, მე. მერე სანდრომ თვალი მოავლო თავის არც ისე კეთილ მოწყობილ ეზოს, სადაც ბიჭები ომობანას თამაშობდნენ. დაგინახე, გესროლე. დუ. დარიხარ. არ მომეყარა, თორემ გესვრი და სანდრომ გულში გაიმეორა ბაბოს სიტყვები. ომი არ არის გმირობა. გმირობა არის შენება. და გადაწყვიტა, სამშენებლო რაზმი უნდა ჩამოვაყალიბო. კანთარიას რაზმი. აი რა უნდა გავაკეთო. მე რიგში ჩააყენა ლევანი, საბა, ლუკა და გეგმა დასახა.
ჩვენ უნდა მოვაწყოთ ჩვენი ეზო, რომელშიც ყველა ვცხოვრობთ. არის მოვაწყოთ ეზო. არ შეიძლება გოგოებიც რომ ვიყოთ ჩვენს რაზმში, არ დაგვეზარება. კარგი, ეტაპი პირველი. ეზოს ვასუფთავებ. ჩვენ? რა, ვერა? ხელები დაგვესრება. დედა გაგვიბრაზდება. გმირს არაფრის უნდა ეშინოდეს. ვისაც უნდა იყოს გმირი, იმუშავებს ჩემთან ერთად. და სანდროს რაზმი დარაზმულად ეზოს დასუფთავებას შეუდგა. იაი, სიზმაში ხო? სანდრო ხომ დაგვპირდა, რასაც სიზმაში ვნახავ, მერე იმას სინამდვილეშიც გავაკეთებ. ჩოთა, ადვილი საქმე ეს, რა, ჩოლა, ჯემო, პატარა, გოგიც. გმირობა ხომ უნდა, ხო და იშრომოს. ეზო მოსუფთავებულია. ახლა ხის ნაჭრებისაგან ვამზადეთ სკამებს, სადაც მეზობლები დასხდებიან და ისაუბრებენ. არის სკამები. გამწონება და ლამაზი ყვავილები. გამწონება და ლამაზი ყვავილები. შევხებოთ ეზოს კეთლები და სადარბაზოები. არის შევხებოთ. მოვაწყოთ სათამაშო მოედანი. არის მოედანი. გავაკეთოთ ჩიტების სახლი. არის ჩიტების სახლი. ბიჭები ვაკეთებთ ცუგოს სახლს. არის ცუგოს სახლი. მოხუცი ბაბუებისთვის ვაკეთებთ ჭადრაკის მაგიდებს და სკამებს. არის ბაბუების მაგიდები. სანიკ, რა სიტყვაა? ჩვენც არ დავიწუნებდით ასეთ ეზოში ცხოვრებას, არა? სინამდვილეში როგორ გააკეთებს ამერამეს? სინამდვილეში სანდროს ბევრი დრო აქვს იმისთვის, რომ გმირი გახდეს. რა? რა და გაიზრდება და ყველაფერს გააკეთებს. ხომ დაგვპირდა? ხომ გაიზრდება, შეიძლება დავიწყდეთ ეს სიზმარი. ეს ის სიზმარია, ჩემო სონიკ, რომელიც იწერება და არქივში ინახება. აკეთებ ესეთი? ხო. ეზო დალაგებულია. ხები მოვლილია. სახლი ზღობეს შეხებილია. ხედავთ? ახლა უფრო ლამაზია ჩვენი ეზო. ჩვენ გმირები ვართ. მე ბაბუ ქანთარია მითხრა. ომი არ არის გმირობა. გმირობა არის შენებაო. სტუმრები მოვიდნენ. ეზოში ძალიან ხმაურიანად შავი მანქანა შემოგრიალდა და გაჩერდა. შავი მანქანის კარები მალე გაიღო და იქიდან შავ პიჯაკიანი და შავ სათვალეებიანი კაცები გადმოვიდნენ. ჩვენ ინვესტორები ვართ. სახლებს ვაშენებ ძალიან დიდ და ლამაზ სახლებს. აქ სათამბჯენი უნდა ავაშენოთ. სათამბჯენები. და ინვესტორებმა ეზოს გაზოვა დაიწყეს. რა ხდება? რა ხდება? ეზოში დიდი და უშნო სახლი უნდა აშენო. სასუნთქი არ გვექნება. არც ბავშვებისთვის სათამაშო ადგილი. წუხდნენ სანდროს მეზობლები. მაგრამ რა სიზამთლე? ინვესტორებს ხელში მერიის ნებართვა ეჭირათ. ახლა? რა ახლა? ისედ აზებე ხო სიტუაცია? შენ რა გესმის დრამატურგი? გავიცივა დრამატურგია! ახლა გამოიჯახა ქალაქის მეი! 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 ოჰო, უყურეშენ ამ კამერას. მეი! მეი! გამომიძახეთ? თქვენ ღართ მერი? დიახ, არძაგი გითხავს გალაქტიონი. შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს მერი. ქალბატონო მერი, თქვენ შეგიძლიათ შეეჩეროთ ინვესტორი. ჩემი აშენებული ეზოს დანგრევას აპირებს. ო, ინვესტორი? ამ ეზოს დანგრევას როგორ შეიძლება? თქვა მერემ და ძეგლად გადაიქცა. უცებ იქვე ტურისტების ერთი ჯგუფი შეგროვდა. ახლა თქვენ იმყოფებით სანდრო ქანთარიას სახელობის ეზოში. ეს ეზო ისტორიულ ნაკრძალად არის აღიარებული, რადგან აქ გალაქტიონის მუზის მერის ძეგლია. ესე ჩამოიყოლა? ისტორიულ ძეგლებს ინვესტორები ხელს არ მოკიდებენ. ხა? დიახ. სანდრო, სანდრო შენ არის? სანდრო და მისი რაზმი ეზოს იცავს. ჩემო რაზმო, ჩვენ გავალამაზეთ ჩვენი ეზო. გავალამაზეთ. ჩვენ გავახარეთ მეზობლები. გავახარეთ. ხო და როგორც ბაბუა ჩემმა მელიტონ კანთარიამ მითხრა, ეს არის გმირობა. ვაშა! ვაშა! ჩვენ მოგეწონა ჩემს მიერ შექმნილი სიზმარი? მაგარი ხარ, რა გოგიჩრა. მიპასუხე რიგითო სონიკ, როგორი ბიჭი გაიზრდება ამ სიზმრის მერე სანდრო. მერი, გმირი, გმირი. რა თქმა უნდა. კიდევ? შერებელი. კიდევ? მოჭმული და გამგებიანი. ყოჩა რიგითო სონიკ, თქვენ განიჭებთ სერჟანტის წოდებას და გაძლევთ უფლებას ჩართოთ ოჯახური სიმღერა. ვა! სერჟანტი! ურა! სონიკ, ჩართე მეთქი, თორემ ისევ ჩამოგართვენ. არის ჩართო ოჯახური
საქართველო ნუგეშინია. შენ გეზრდება ბეორი ნამდვილი გმირი, რომლებიც ჯერ სიზმრებში, მაგრამ მალე სინამდვილეში აშენებენ შენს სახლებს, ეზოებს, გზებს და დაგიცავენ შენ. ასე არ არის, სერჟანტო სონიკ? აში, აში, აბარა! აბა, საგმირო სიზმრებს გიგზავნით, ბიჭებო და გოგოებო. გოგოებოთ? რა თქმა უნდა, ახლა კი ძილინებისა. ძილინებისა! Thank you.